მოგესალმებით ყველას, მე ვარ ატა, დღეს მაგათ Brawl Stars, თუ მოგესალმებით ის თუ უჭირთ ლაიქი და კომენტარით გამოწერეთ ჩემი არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკით ჩემი ვიდეოები არ გამოდუოთ. დღეს მეგვირებო Brawl Stars-ში დავხურავთ Brawl Pass, სულ რაღაც 100 რაღაცა, 200 რაღაცა მაგალია, ეხლა გამოთვლა მეზარება. შევასრულებთ სამი ხილის მოგება გვინდა ზუსტად ყოფნის, საერთოდ რომ არც მოვიღოთ ისეც ყოფნის, აი ეს XP Battles ესენიც მყოფნის. მოდი აქ ესენიც ავიღოთ, აქ მეგაპიკიც დაიწყო, ეგეც სათამაშებელი მაქვს. და მეგვერებო, თქვენ 100%-იანი ვიდეოს ალაიქებთ, არხს იწერთ და ზარის ღილაკსაც ააქტიურებთ. მოდი ბევრი ლაპარაკის თავი დავანებოთ და ვითამაშოთ სამი ხილი. იმედი მაქვს ამ სამ ხილს მოვიგებ და რომც ვერ მოვიგოთ, მაინც იმას ვიძავთ, რა ქვია, დავხურავთ ჩვენს Brawl Pass-ს და ავიღებთ გარანტირებულ Legendary Star Drops. ვთამაშობთ, რა ქვია, ამ brawlers დამოვიწყდა. მაგრამ არა უშავს რა, Phoenix-ი მე მგონი. აქ გვერდით არის მენდი, რომელიც იმედი მაქვს ტვინს არ წაიღებს, მაგრამ უკვე მიაქვს. კაი, გამოვიცალოთ, ავიღოთ ეს Power Cube-ი. და ვნახოთ როგორ განვითარდება ეს მეჩი. მოლოდინი რა, იმედი მაქვს მოვიგებთ და თასებს არ დავიკლებთ. კაი, გვერდით არის ბიბი, რომელიც დამეწევა და გამანადგურებს. კი ბატონო, ასეც არის არ ვიცი ამ ხერაზე ბიტას როგორ იქნევს. -1 თასი, აბა რა, ასწორებს, -1 თასი ყოველთვის ასწორებს. კაი, მოდი უცბად რა. თასების დაკლების გარეშე, აქ თითი გავიდგაცუნე შემთხვევით. აჰა. კარგი, იმედი მაქვს. უი, აქ ასევე მეგვერებო, არ ვიცი, რომელიმე ვიდეოში გითხარით თუ არა, იმიტომ რომ ერთი კვირა ვიდეო არ დამიდია და ავედი მითიკზე. რანკედ მოდში ავედი მითიკზე. რაც არის მშვენიერი და ჩავუჯდები ისევ რანკს და ვეცდები რომ ავიდე აი მაგ Brawl Cup-იდან, Brawl რაღაც რო არის, სახელი არ მახსოვს მაგ Brawl Pass რა ქვია, მეორე Brawl Pass-ი რო გამოვიდა, სადაც სკინის დააპგრეიდება შეგვიძლია, უნდა ავიდე 60 ტიერზე, რომ ეს ჩვენი სკინი კოლტის დავაპგრეიდო, დავიყვანო 4 ლეველზე მინდა მე, მეტი არაფერი არ მინდა. ანუ თავიდან ხო არის ერთი ლეველი, მერე პინს გვაძლევს, მერე ეცვლება ეს რა ქვია, გასროლის ეფექტები ეცვლება, ანიმაცია გასროლის, რო ეცვლის ტყვიებს უფრო ლამაზი ხდება და მერე უკვე თვითონ სკინი იცვლება ვიზუალურად, ანუ 4 ლეველი უწევს და იმედი მაქვს 60 ტიერზე არ ვარ, ავალ და დაჯემვა არ მომიწევს, თორე ისე მართლა ძალიან რთული არის. ეხლა ვიმყოფები 28-ზე. აი არ იცის თამაში ამ ბარლიმ, მე რატო ჩემ რა ენა დამევნა, ჩემზე გამოიყენა სუპერი, ძალიან სულელურად აქ დიდი ალბათობით გადავრჩები. თუ აქ რომელიმე კემპერი ბრაულერი არ იქნება. კაი, ჯობია ავიჰილო და არ გავისრულო ტყვიად და ბუჩქები არ გავჩექო, მაგრამ ეხლა გავჩექო, იმიტომ რომ ავიჰილე, არანაირი აზრი აღარ აქვს, თქვათ რომ არ გავისრულო და მშვენიერია ერთი პირველ მეჩი მოვიგე, ნუ მოგებას ჩამეთვლება. მშვენიერი აქ ტარა არის, იქით არის ჯანეტი, რომელიც მენდი დარჩა. კარგი, სუპერი უნდა გამოვიყენოთ ეხლა ჩვენ, უნდა ვეცადოთ რომ კარგად გამოვიყენოთ და გამოვიყენებ კიდევაც კარგად. ამან ჩემი სუპერის შესახებ ალბათ არ იცის, ხო? ვა, მაინც გამარტყა. კაი, ეხლა უნდა ავიჰილო, თორე სხვა გზა არ არის. კარგი, გაჯეტი არ აქვს ეს, მშვენიერია. მაგრამ ჩემი ინტერნეტი მიჭედავს, რატომღაც არ ვიცი რატო. კაი, გავურაშო და ვეცადოთ რომ გავიყვანოთ ცოტა უკან. კაი, ეგეც ისროლე. არა, გამარტყა. აქეთ გადი, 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 ავიჰილოთ, ავიჰილოთ და ტყვიები დავახარჯინოთ კიდევ. კარგია, ზონაში დგას და ასე მარტივად მოვიგებთ ამ პირველ მეჩს. მშვენიერია. მეგობრებო, ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და ზარის ღილაკის გააქტიურება არ დაგავიწყდეთ. რაც შეიძლება მალე ავიდეთ 500 გამომწერზე. აქ მოდი გავხსნათ ჩვენი star drop-ი, random star drop-ი, სადაც mythic-ზე ავედით და დავაგდეთ player icon-ი, რა ჯანდაბად მინდა, არ ვიცი, პლუს 9000 მოვიმატე, მშვენიერია, 72-ს მოვიმატე და სულ რაღაც ერთი ხელის თამაში ღამით და მოგება მინდა და ავიღებ XP-ს, X Battles, თუ რა ჯანდაბად ქვია, არ ვიცი. და ასევე მეგობრებო, მესამე მეჩია და ისევ ერთ და იგივე ადგილზე მასპავნებს. და მეგობრებო, ასევე რა უნდა მე დამოვიწყდა, აღარ მახსოვს. როგორ დამავიწყდა არ ვიცი რა, რაღაცის თქმა მინდოდა და დამავიწყდა, კაი არა უშავს, იმედი მაქვს გავიხსენებ. ესე იგი, გვერდით არის ჩვენი სურჯი, რომელმაც გამომრაშა და გამანადგურა, რაღა თქმა უნდა. ეს ძალიან ცუდია, -1000. კაი, წავიდა play again-ი. შემდეგი play again-ი. იმედი მაქვს მალე. ხო, აი ეს გამახსენდა მეგობრებო, ახალი ბრავლერი გამოვიდა, რომელიც 61 ლარი ღირს დატყვივლად ახლა ამდენი 61 ლარი ღირს მე მგონი თუ რაღაც ეგრე ღირს, აღარ მახსოვს. რო გავალთ, ამ მეც რო დავამთავრებთ, ვნახავ, სახელი არ მახსოვს. ნატურად მაგ ხელა თანხის გადაყრა არ ღირს ჩემი აზრით, მაგას ჯობია რომ Brawl Pass-ი იყიდოს ადამიანმა, პლიუსიც მოუვა. კაი, აქ გავანადგურეთ ერთი, მშვენიერა. მე მგონი საერთოდ ბოტებში შევედი. განადგურეს კიდე ასევე ბომ გაანადგურა, ბო გაანადგურა, უბრალოდ გეილმა. გეილმა გაანადგურა ბომ, მოდი ესე ვთქვათ, უფრო კარგი იქნება. კაი, ერთი ტყვია გადარჩა და აზრი აღარ აქვს გავურაშოთ. კი, მე მგონი მართლა ბოტებში ვართ. კაი, მოდი ავიჰილოთ, რატომაც არა. ნატყვიურად ტყვიებს არ და ეს არ გავისწრი და ავიჰილებ. ავიჰილები, ავიჰილეთ, მშვენიერია, უკვე 4 power cube-ი კი არა, უკვე 5 power cube-ი გვაქვს. აქ შენი ტყვიები რო შენელდეს, ცუდი არ იქნება, აუტო ემს ისვრის გიჟივით, ინტერნეტი გამიჭედავს. როგორც ყოველთვის და იმედი მაქვს ასე მარტივად მოვიგებთ, კარგია, გავანადგურეთ სტუ. და ეს ზონაში იკლავს თავს, სუპერ გაქავსებული, ეს ცუდია. რა თქმა უნდა, ცუდია. ოღონდ რა თქმა უნდა მისთვის არის ცუდი. მე მგონი მართლა ბოტებში შევედით. კაი, არანაირი პრობლემა არ მაქვს, მთავარია მოვიკიდეთ, ასები არ დავიკელი და ესეც ესე დავხურეთ ჩვენი Brawl Pass-ი, როგორც ხედავთ, კი ბატონო, და მანამდე გავიგოთ მოდი ახალ ბრავლერს რა ქვია. ჩვენ ახალ ბრავლერი კი 61 ლარი ღირს და ეხლა ეს რო იყიდოთ რას გაძლევთ? გაძლევთ 500 ბრავლერს, 500 coins, 80 gems, რამდენი პინი არის? 2, 4, 6 პინს გაძლევთ, სპრეის გაძლევთ, 8 პინს გაძლევთ და თავისი სკინს გაძლევთ, ხო? ლუმი ქვია ამ ბრავლერს. ხო, ლუმი ქვია და 61 ლარში ჯობია რომ იყიდოთ აი ეს ჩვეულებრივი Brawl Pass-ი. ხო, აქ მეგობრებო, გაჩვენებთ რომ 80 და კი არა 39 ტაიერზე ვარ, ავიღებ 29-ს და მერე უკვე აი გასროლის ანიმაცია იქნება და აი აქამდე მინდა რომ ავიყვანო, მეტი აღარც მინდა პრინციპში. და იქნება ესეც ძალიან კარგი. კაი, მოდი ბევრი ლაპარაკის გარეშე გავხსნათ ჩვენი გარანტირებული ლეჯენდარის მზადრობი. თქვენ მეგობრებო, ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და ზარის ღრაგის გააქტიურება არ დაგავიწყდეთ და გავხსნათ ჩვენი ლეჯენდარის დარდრობი, საიდანაც დავაქდებთ ჯინის ჰაიპერ ჩარჯს. რატომაც არა, დამეხმარება იქ მოდის გაძლიერებაში გამოქვცვაში, მაგრამ ამას ჯობდა რომ ბრავლერები დაეგდო, ბრავლერი დაეგდო. კაი, მოდი ჩვენი ჯინი ვნახოთ ჰაიპერ ჩარჯი რო დავაგდეთ მაღაზიე. კარგით, მოკლედ მეგობრებო, მე ბევრი რო აღარ ვილაპარაკო, აქ დაგემშვიდობებით. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგესალმათ ეს თუ უჭირთ დაალაიქეთ და კომენტარით გამოიწერეთ ჩემი არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი და ჩემი ვიდეოები არ გამოდოთ. მე კი შეგხვდებით მომდევნო ვიდეოში. დროებით.